Salut, șudobisam. Dreptor Shabatia da tradițional Rustavi Orizgami se trșea gazațima Sport Time-ul, romansat armogidgent, Tbilisi 2015 sa organizația comiteti. Trei cei negați mi s-au ruinat cel de-al doilea. S-a interesat de cineva, erti Europii Campionatii Tbilisi, eu sunt slam de bufare ca uita șoris. Da, sunt da, da, mi-au ruinat Europii Campionatii, iți cheba, finalul uretabze, pirulat, cartuli, sat, sunt sa heu bebis, istoria și muhta, sa cartulot, sa alburtel, ta nagrebi, sore, dam te-mi vzevi sau urept, ce în stuvrept, ta nertat. Cei negați mi s-au ruinat cel de-al doilea. Paricaubas, da, armogit gen, ce nigada se mistumre, paricaubași, sakartvelos nakrebi, stavarim tsveli, Mera Bazadze, da, uzda samtlam demo paricaueta shoris, Evropis čempioni, okros medlis tobeli, Sandro Bazadze. Didi madloba, studiaši mobzanebisatvis, vidre da uitskat saubars, modit čen smirom zadebuli reportaži nahot. Odzdasem slavne mu paricaueta, Evropis čempionatze kontinentis, odzda huti kvaknis olas ma sportsmenma mi igomul nacileoba. Sau că te s-o iubi rogor, zvașta da gogo natașori se asebe gundul ceatua și zgamul indrein. Duzinske efectovanie. Turniri umagles doneze i ho organize burgrații mistkmi sa șoaleba smazles rom, momoval și sa cartoloși rangi tu pro magali donis turnire bigai marteba. Ce însă cartolos parica obis federația stan, ci drodul tanam șrombopt. Imedimax sportis esa heobat cu înscuie canașe, cansa cu trebuit popularul gahteba. S-a interesat ortabrzolebi vihilet. Dar ce nebuliu ar gulșe matkevari, odhidris mandil za mim dinare turnirit kma opili darčam. Čempionat podgatovlen prva klasna. Mnișlovania imitoro Evropi s-o zdahuti kvegana monacileob, sa kartvelo šatulit. Mnișlovania imhrivro sporti se saheoba, se șeileba itkvat meureti ibadeba. Da, ჩვენ მინდა ის ახალგაზრდა თაობა, მომავალი თაობა ვნახოთ კიდევაც, რომელში მომავალში შეუძლია ლიცენზირების აღება, ლიცენზიების აღება ოლიმპიადისთვის და რა თქმა უნდა ევროპაში მოვიხვეჭოთ სახელი, იმიტომ რომ ოდესღაც ქართველები ვიყავით წინა პლანზე, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია როგორც საქართველოსთვის, ისე ევროპისთვის. Საქართველოს ნაკრებისთვის, რომელიც ტურნირზე 24 სპორტმენით იყო წარმოდგენილი, წარმატებული გამოდგა ევროპის ჩემპიონატის პირველი დღე. ქართველმა მოფარიკავემ სანდრო ბაზაძემ ოქროს მედალი მოიპოვა. Vașta turnul și 29 მოფარიკავე იღებდა მონაწილეობას. Საქართველოს კი 4 სპორტსმენი წარმოადგენდა. Სანდრო ბაზაძე, მიხეილ მარდალეიშვილი, საბა სულამანიძე და ლუკა ობოლაძე. Საუკეთესო შედეგი ბაზაძემ აჩვენა, რომელმაც ჯგუფში ბელარუს კარაბმინსკის, პოლონელ ოჩინსკის, აზერბაიჯანელ დადაშოვს და ბრიტანელ საუნდერს აჯობა. ქართველი მოფარიკავე პლეიოფში პირველ ნომრად გავიდა და საწყის რაუნდში დაისვენა. შემდგომ კი თურქი იბრაჰიმ აჰმედი, იტალიელი აფედე და კურატოლი დაამარცხა. Finalul შეხვედრაში კი ბაზაძემ რუს ალექსანდრე ტურშაკოვზე უკეთია სპარეზა. Თული ტურნირი იყო, ყველა სპორტსმენი ძლიერია ევროპის ჩემპიონატზე. Და ველოდებოდი, იმიტომ რომ მზადებოდი ძალიან კარგად და შედეგიც აღეძია გამიმარჯვეთ. Და ბიჭებსაც უგოცა, ყველა აბზოლა მოვიგე, შემდეგ ადვილად დავამარცხე თურქი სპორტსმენი და ნახევარ შემდეგ კიდე იტალიელს მოუგე, ნახევარ ფინალში ცოტა გამიჭირდა ერთი გოლით მოუგე, მაგრამ მაინც მოუგე და ფინალში რუსთან ისე ძალიან არ გამჭირდა. საქართველოს ნაკრებს 4 წარმომადგენელი ჰყავდა ქალთა დაშნაში, თუმცა მათ გაცილებით სუსტი შედეგები აჩვენეს. მარია ზაკირჩენკო 23 ადგილზე გავიდა. ნიცა იაგორაშვილმა კი 24 შედეგი აჩვენა. Ქრისტინა მიკაძე და ანა ბაბიჩიძე შესაბამისად 26-ე და 29-ე ადგილებზე გავიდნენ. 23 წლამდე მოფარიკავეთა ევროპის ჩემპიონატზე პირადი პირველობის ბოლო დღეს მედლები ვაშთა რაპირასა და ქალთა ხმალში გათამაშდა. ქალთა შორის თეოდორა კახიანმა მეხუთე ადგილის დაკავება მოახერხა. ქართველმა მოფარიკავემ მეოთხე ფინალში მომავალ ჩემპიონ ალექსანდრა შატალოვასთან 9-15 წააგო. ქალთა ხმალში საქართველოს ნაკრებს კიდევ 3 მონაწილე ჰყავდა. Mariam Phakadzem მე-19 ადგილი, Kristine Nozadzem მე-20, ხოლო Elene Nanobashulma 21 ადგილი დაიკავეს. Vașta rapirași sau că te soședegi Luca Gaganidze Mačvena, Romelic Mecamete Igo, Arči Lugulavam Odzdamecamete Šedegi Ačvena, Sandro Siharulidzem Odzdamet Hutmete, Georgi Gelašulmaki Odzdamet Ekšmete. Šesanișnavi turniri Čatarda, čempionatze Udzlieri smașe Madgenloba Moji Garatavi, Šesabami se Carmate Bismihceva Zalijan Tuligo, Sabolo Cakutali Gamos Litkma Opilivar. Pagodnim oslovim. Meore medali Masmizle Magatamaša Bismesame Dres Gundur Čatlaši Moji Poves. Mesami Adgilistui Zbrzolaši Kartonma Mopar Parikaueba Belarus sportsmenebze uketia sparezes. 45-35 საქართველოს ნაკრების სასარგებლოდ. ეროვნული გუნდის ღირსებას მიხეილ მარდალეიშვილი, სანდრო ბაზაძე, ლუკა ობოლაძე და საბა სულამანიძე იცავდნენ. ქალთა რაპირაში სულ 4 ნაკრები მონაწილეობდა. საუკეთესო გუნდის წოდება რუსეთმა მოიპოვა. საქართველოს ქალთა ნაკრები კი მე-5 ადგილზე გავიდა. ტურნირმა კარგად ჩაიარა, ჩამოსული იყო ევროპის ძირითადი ქვეყნები.
მოვიგეთ ხმალში, ავიღეთ ოქროს მედალი და დღევანდელ დღესაც შევედით სამეულში, გავხდით ევროპის პრიზიორები და გაგვიჭირდა ძნელი მოწინააღმდეგე ყავდა ბელორუსის სახით, მაგრამ დავძლიერდით და გავიმარჯვეთ. რა თქმა უნდა, ყველაფერი ვარ, მინდა ერთი ბრინჯაოს მედალი, ოქროს მედალი, როდესაც დაიწყეს ფარიკაობის აღორძინება. Განსაკუთრებით ყურადღება მივაქციეთ ხმლით პარიკაობას, იმიტომ რომ ეს სახეობა საქართველოში ტრადიციულად ყოველთვის მაღალი. ამავდროულად ჩვენ ყავს დაახლოებით ევროპის დონის მწვრთნელი მერაბ ბაზაძე. Და ჩვენ მაშინ ფედერაციამ ვიფიქრეთ, რომ აი ამ ადამიანს შეეძლო პარიკაობის აღორძინების დაწყება და არ ჩემცდარვარ. საქართველოს მოფარიკავეთა ნაკრებმა საბოლოო ჯამში ორი მედალი ინდივიდუალურ ჩათვლაში ოქრო და გუნდურში ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. ქართველი მოფარიკავეები ევროპირველობის შემდეგ მსოფლიო ჩემპიონატზე იასპარეზებენ. ჩემპიონატს ქალაქი ყაზანი უმასპინძლებს. ნაკრები კი რუსეთში 10 ივლისს გაემგზავრება. ახალგაზრდულ ოლიმპიურ თამაშებზე მიიღებს მონაწილეობას საქართველოს მოფარიკავეთა ნაკრების კიდევ ერთი წევრი ნიკოლო შენგელია. ოლიმპიადა 16-28 აგვისტოს ჩინეთში გაიმართება. Ai să dăsul da, Europa campionatul, visa obrept, detaurat, cu adaferzi albat, ve, dalian, siamon, epsro, da, iscom, sahiobis, agordineba, parica obis, într-o tradiție, martlat sconda, metonas parica obis, levis gamadovași, ata ahagazdovași, da, dalian cargiero, este te agordineba, iscom, Europa campionatul, masti zloba, arari, sahomaro, sakme, tu da, ce si costuca, ahagazduli, campionatul. Da, batonul meu, da, uite, odhunit, șega se nepce, nega se mistum revs, pe urmă, nacali sa, mera bazaze, sa cartos na crevi, stava nimic, stava nimic, da, Sandro bazaze, visi važi, o da, sa plaude, mu pare ca uita și ori, Europa e campion. Pe urmă, șimim, da, Sandro guspodat, mu gido, so este didic armateva. Batonul meu, pa, ce heba sa organizatio, Utres, Frantișe, Iagam, Zanaro, Bagopile, Biarie. Asta e Tauri, alba de Sari, Pilarik, și Magra. Tauri, Tauri, Dana, Huli, Ogori, Comains. Sari, Pilarik, Chavatare, Gamutile, Batit, Sarkonda, Ragat, Pataratul, Chavatare, Sakartoloș. Magra, Mesari, cu Europa, Championat, cu Eta, Deti, Etapi, Europa, Tasis. Da, se mastă, Gitra, Chavatare, Conda, da, Panica, Stanarvi, ca Uitori, cu Irașe, Crebazavi, ca Uitori, Saprange, Cimere, Championat, Conda. Ჩამოვედით, მაგრამ მე ფიქრობ, რომ უმეტესი ქვეყნების აზრი არის ის, რომ ძალიან მაღალ დონეზე ჩატარდა ეს ტურნირი და საომავლოთ ახლა ჩვენ დეკემბერში გვითხრეს, პირდაპირ გვითხრეს, რომ 2016 წელში დავაყენოთ დიდების ევროპის ჩემპიონატის კანდიდატურა და თითქმის ყველა ქვეყანა მხარს დაგვიჭერს. ერთადერთი მინუსი ის იყო, რომ აი სიცხის გამო ცოტა სიმაშვებოდნენ, ცხელოდა ძალიან დარბაში რა და ეგ იყო ერთადერთი ჩვენი, ესე რომ ვთქვათ, სპორტსმენებს გაუჭირდათ. Polo ori dhe, dhan txelod. Tanar qen, uela sa gitx, ai transportire ba, sa stumro, sporti sa ministro, stat beru konsultatsie, gavi are, dimis shem de graz, Europi čempionat, čatar da, či da obaši, da, titmis, kargat, kamo gui da, uela peri, da, moharu li uar, vemo, še dekit sandro ma tza čuena, ro, ta de ti udlire si Europaši. Da, e cam tavari ce ni mizani ari ro, olimpiadi su suem zade, pitra, tavari. Sandro, bodi, ce ni gamo sla ševa, posto ca se gebe, čempioni ga hte, ehtla, on to kodos ne tkovaši, ce ni še gulie se vada rept kome, ce ni dones da, Europa ši arsebul dones, ala zavu tovim sa heo baši. Rogur gai are ez gzamon, de se dau izkut, da, manam de sastueli proces, ce ha, ez hola per jari kome, uke sa ce ne beli gamo sla, se tkva, ce gibri, da, manam de zalian didiš Roma, არის ჩადებული ამ ყველაფერში. ანუ ვემზადებოდი ძალიან მაღალ დონეზე, იმიტომ რომ საქართველოში ტარდებოდა ეს ტურნირი, საპასუხი მსგებლობა. საქართველოში ტარდება ესეთი მაღალი რანგის ტურნირი და ყველაფერი შავდეო, საერთოდ ყველაფერი. ისე გამოვედი, რომ არც ერთი ბრძოლა არ წავაგე შეჯიბრზე და დამარცხე ყველა. Და ავიღე ოქროს მედალი, მეორე ჯერ გავხდი ევროპის ჩემპიონი და ძალიან გასახარებელი ახალგაზრდებში. ახალგაზრდებში. Baton marșima, zana, artu gogeliam, ro, hmalze, accent supra, akete. Nu știu de ce hmal sa accent. Când te gau, akete, ce nu odhit li tiro, da, vițcat, pare că obis, ase rotcat. Tot am magal donezia mă, oana. Federația am gadat cu tero, hmal li spis, nu e nici bine, este prioritet. Prioritet de asta nici nu, da, pina se, meti, da, pina se, ba. Meti și crebe bi uțcuie ce ha Italia le ptam cu la pară căva, dar magat tanul ca uite el, dar ce s-a îngerat albat. Te-i chedan ca izar din vezi, bau și obis haier de narmul de seca. Tavari, ce întanari, sparing partneri. Tu ara ca uza, ara pe liergă, mă ghiu, ce a toaletrot, cu el
energie scăzută. Tu spargi, dar a câte tăcuiți tu cu edau îți câte tendințe biro. Să nu scăpăm de Ucraina, de Belarusi, de Nacrebi. Ce am cu anii, ce înseamnă de divertit. Câte da, ai am rigat, ai am spargi partneri cu cei stai. Chiar la vătăr mă, mă la parcă zuc cu agarul dat. Ce ai nevoie ceva? E chiar atu, e tavan concurenti găhta u cureben. Sau mă vlot cu la tulii stroes olimpiuri. Tamașe biserică, de tip medalul. Trum gaizar, dus gaizar, da, scoada, e chiar așa. Ești mă cum ești, ce ai suc mart. Da, cum e bulior, magaz ce ești, ce ai suc mart, dacă e asta. Olimpiul licenzie, psara, ce e heba. Rai, tape bi unde dau studiota, am neat realuri, ai licenzie. Trebuie să trebuie obi, Sandru Aris, meșuidem, sopliu, didepși. Este și uzrebeli tema, am în juniore, bi da am taura, șarșan. Da, să ai tot ori summit el ce debat juniore, să adaptație, o dide, bi spari că obas, moer, goi, cel stau, da, ori Grand Prix, roa sau că te soși ce vita, sopliu, și sada, ora sa mă scați ca mulți. Ucoi că argat da, îți scuda, trebuie să trebuie obi, ai olimpiuri licenzie, tu mă mă olice, dar nu trebuie, să ai tot ce zar ce. Tu mă mă licenzie, îți dau tulit, sau meșu de aia, trebuie sopliu, și ai mă hodris, candidate. Realuri, da? Pentru că el care Am nu, tânăr magdros e chiar arbașii, cu un avizi apcia uri, arbașii de rabie care au maxen de ba, care pstele bici, legendarul e chiar cea mult la sarda uici, că nu ai dreptul să adugem arbașii ba, Sandro, știi, arbașii care sunt da, da, dis, da, au toașe, bii, arbașii. Anu, ucoe, moi, ma tân, mod dista, mod dis, ba, ușe biro, chiar dau ent, cu atât gama, cu atât, cu atât, europiș campioni, îmi sopliu prizori cu aus. Anu, mod dian, ba, ușe bida, ca să care beli, e chiar. Olimpiuri, licenția mea, ba, ba, ușma. Eha Kazan Shari, Tutmet și Ivlisidam, soplii campionate de depși, ce n-ac movim za debit, Vilișcau și Tametaps. Tutmet și Ivlisidam, ai Bološe Gibria Tels, Bološe Tels, ai Agustoși, ucada Suene Bagoetska, da, și am odgomit, mi se va iceba, intensivul, zadeba, ahali sezonis. Mi se pare că nu era în perioada obru de vesel, maxos magazie și sportul și echipe vă dohoi. Oela pe forma cea putră, iar a ghițe hrana. Oela pe rehla, dar în tulia, în metal, da. Nu era greu de bulli sport, ia. Scoieti, da, da. Scoieti, da, nu pe dulu. Tura, va her hepte hambolul perioci, ta roba, da, lingu hmare, ba da, este velike, bi, iar a ghi. Oela pe rehla, scoieti, da. Ar fi regiune, bze, scoatori, situa. Romel Kalakevshi arsebobs sekciebi, ase vtkvat, da darbazebi da vardishoben bavshebi. Kutaishi gvaqs didi skola aparikaobis. Ja. Sadats Sandro ikedan daiqo fegburtse dadioda Sandro iqo kargi fegburteli. Da mere chveni er dges agar minda fegburti, minda aparikaobao da ro daiqira khmali mis mere garbis da garbis. Tsintsin midis zemot zemot. Tuiton nigzno ese igi ra unda da. Perspectivulșit, da, perspectivul. Da, scuza, scuza regiunea pe care. Cu taiști de discolă cu parica obi, să ajarăși, wow, smele bici problema cu care ajarăși, zestă fonși găușeni, cearșe an, rustăvși wow, tbilisi la modeli mei club. Smele bici problema și regiunea scuza. Adam zădăbi, surule bici are. Ei, arien, da, de unii modi, ne ha halgaz de vin, să adre parica obi, ne mere, da, ne bestave. Da, e ca când eram cadam să debă, primul lucru e problema, am o să gore pe lua, magati cadam să debă, da, vici cu tra. Dar ar ce ne-e, ba ușe, din survele, bine, arien, da, bine, bine, nu promete. Sunt lebi, tu cu ole, ba, am sport să hău, bi, samot, ce, da, samot, cu tel, da, ce, lebi, da, vici cu tra. Sorry, da, pina se bișe, nu cu ole. Nu are ce trai, se ițcheba, da, da, ițco, e ca, da, vici, ai mumu, o să gurhe, da, tot cot. Unde gan uite arde. Zapina se bat, albat metia sa ciro, șele bai hațari. Ma copile bi hart, ma gram, ma inț metia, ne bismeci. Ehe, ma copile bi ote ca heze. Malze, ma copile. Dana ce zi al copnic. Da, am tot unde ga izer, tu zapina se bat. Sunt le bis gadam zade, ba dana ce, sunt le bis helpasiem, tavari, forma inventari condi. Dana ce, sunt le unde ga agetus. Ți-i tadisac.
Care da, ieși da campionatul și la situația. Rasi șirit atarat rasi. Ce în acest campionat s-a întâmplat? Samia s-a coprivit gufia. Ce în tan? Cadete bi ciudme tlam de, ciudme tlam de, tlam de aris juniore bi da, șem de cu coe seniore bi se zahit ce. Samia s-a coprivit gufia, atarat s-a catulit campionatul. Nu, m-am dat mai târziu să am o Vicitra, ce tare, gznub, mi-a spus, medii spurat, că bakli, am sa heu, salvat, ce mi-a spus, că luat țari, am și tu hoși, pentru că beuri se tira mega jgă, dar odată parcă s-a zgădovit snobiliari. Da. Acum ne-am dat, am dat, mi-a tot curat, că sa ciro, e sa am tot ce tare, am avut domnul. Este nici n-am suima srob, dacă e de aia, când cu troi, se europe ce pare, ce tare, am dat, am trialuri, ai, harda ce era cu ecreba, obzanet. Zalien rialuri, pentru că ce am gândit, am soplit campionatul, dar infrastructura tu ergați, boxem din magazin, da, Antonio, dar baze biara, inspectorii bazului, ce am avut de aici? Erti dar baze, cum nu se europe campionat? Da, am zis, e, dar baze, da, e, s-a rac ma copilips. Anu, na, șendez. Ai ragat să-ți da hine, roș, șende, bă, e, hotit, hos, e, bă, ai festivalist. Ho, ai festivalist, da, ți-i zac, tu cam o hine, sore, veri, ok. Ai dar băs problema, doar ce nu cu Gwendobien, am șezi bris mereu cu Gwendobien, m-am de Gwendobien, ce-a o tare bine, am de șezi bris. Dar, tu mi-ai zis că am ce ne-ar arătat pe Gisurut, tu Sandro Șenț, cariera și, dar uite, mi-au vrut, mi-a dat Iru Badaldo, asta, că trebuie promet curat, că v-ați spus, sunt Sahelova, sunt Romelic, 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 Zeldeba, sportul imediat, rogor, zic, harit, meore, natal și gata, ce-mi stau, s-au urept, scalburti și azahe, tot, cum e tot, zdaro, iulis, sagarto, scalburti, luaș, tarnacre, bigundi, Budapeshi, gaim, zareba, sadat, smonacele, obas, mi-i reps, europei campionate, finalul etapze. Esari, ucue, udesit, armateba, esari, ganlili etape, ce-am spus, mi-am pus, bulie, se tu gama, džobibi, da, ehlem, srulli concentrareba, ucue, ratkonda, europei campionate, smimar, tarmo, gimme, ce-am de unde ligada, ce-mi stum reps, Sandro Bitadze, scalburti, zgarnitorebis, fondus prezidenti, Vladimir Selidze, sagarto, scalburti, tarnacrebis, tortneli, da, zura, brurua, sagarto, scalburti, tarnacrebis, capitan, didi, madloba, romob zandit. Studia și interesi, vartla, zalian, didi, modi, ce-am nahot, tradițional, ce-am ni reportaji, da, șemne, gogo, da, uitați, sau baristum repta. Europis campionati startam de zustat ori curia darcea. Sakartvelos nakreba bolo sa controlo shekhvedra, sakutar auze chaatara da Tbilisis tazze, chinetis nakrebis damartsqebis shemdeg gaimarjva. Sakartvelos nakrebis tamashi tvalshisatsemi iqo satamasho disciplina. Mkatsri datsva mteli shekhvedra kartvelma tsqalburtelebma gadzevebisa da penaltis gareshe chaamtavres. Metoke ki 14-9 daamartsqes. Gunz Espaneci și Uerti da X Schwit și Hodrașim Iuret Monaceleoba. Șemdeg i-o Holandii turniri da Ahlaak Tbilisi. Miharia ispacti rom titeuli tamași șemdeg progresire psaram holod nakrebi, aramet misi titeuli motamașe. Sakartvelos nakrebi sakmaot angariș gasaceu gundat galibdeba. Magalia sabrdolo ganzoba da motivația. Ola tamași egriari, piruarici datsuas akcentul produit urad rebas da. Tavdasmași mereu programul de stamași, am nicio intervenție, dar sunt unii treba. Odată tamași e greu, trebuie să țari o gamă în aclesi, tau idem să dai zeba tamași magram, mai în ce clasitul pro magali gundi o atâta, dar să hurubă odgau imarjut. Nakreba martlat sakmaot shtambechnavi mosamzadebeli etapi gaiara. Espaneci Espanetis nakrebis tinaamdeg 7 amkhanaguri shekhvedra chaatara. Espaneti sakartvelos mdgavsat Evropis chempionatis monatsilia. Ik nakreba qvela shekhvedra tsaago, tumtsa uke Holandiashi tamashis kharitsgs da shedegits mishnolovnat gamostsorda da saertashorisot turnirze meore adgili daikava. Pirveli adgili Ruminets ergo romelis sakartvelos nakrebis metoke Evropis chempionatze jgupur etapze tsikneba. Gundi ratkmaunda ar ari jerjerobit optima ur formaci dar sunt da igos, radgan tamashebi iqeba totmeci. Es Tbilisis tasic tsarmovadges gundis, esetvat momzadebis ert-ert faktors.
Haideți, gândi normal urat gămoi cureba, da, Europa Championatul de gămoi zare bit. Montenegroșii, Montenegroși scuie cneba. Am xana guri matchebi. Montenegroș da Germanii zerunul nagrebtan, nagrebtan. Dar haideți, pirole matchiari. Tăzăt mișelvani, ruminatis, cine am de camuat, găușnit esat cuat Europa Championat. Haideți, mei medimac, didi medimac, cei ne biciabizda, cei ne zavandes. Cartulit Albertis, ertetig amorceuli motamașe, Levaș Ciomachidze ambobs, rom gundim nișnolovnat progresirebs de Europis, tormet sau cadezo gunci, mohodra șemtroviti arigo. Progresi udaua, ce mi s-a zis, ce am să hurebulat uica, tim tormet gunci, ertet adgius, ambolo etapis gamelobași, gunci șeik, ne hvala na eripiroba, imistis rom, moem zadebina, satana, este Europis piruloba. Echla, ca ești bolo turnir, ja ce ne psi, mesu, ce ne gundi, zalea în gargatare, spun za debulida, ce ne ratkvam, din realul bidan gaum dinare, rogor savart, șegvizlia, viroara dutrom, gargat gamovo, ce ne gundi. Nagrebistim taurim, tunel Ioan Popovici, gundi zama za debit kma opilia. Gadam, tot mi otre etaps, nagrebi otre ivlisi, dan Montenegro, și am cuernis, nagrebta nertat gaivlis. Popovici, tulistrom sakartolos, nagrebit gulșemat kivari jamakepsta, ubrdolul atmati da marcheba nebis smer metokes gaucir deba. Darts mune bulivarom, ceni nagrebi Europi, campionat ze hoela ze mebrzoli gundi ikneba. Isini arapers dat moment. Tlianubashiki, ceni zalian didi samușau gauciet, imisatuisrom, Europa za girs. Se ulat via sparizot. Ahla Montenegro și ramdenime au țile belde de a zda hoț avda Europis campionat sau câte sunt forma și șef de vite. Საქართველოს ნაკრები 4 ივლისს მონტენეგროში გაემგზავრება, სადაც ბოლო მოსამზადებელ ეტაპს გამართავს. 12 ივლისს გუნდი უნგრეთში იქნება. პირველ შეხვედრას კი 14 ივლისს რუმინეთის წინააღმდეგ ჩაატარებს. ჯგუფში ჩვენი მეტოქეები მონტენეგრო, საბერძნეთი, იტალია და რუსეთი იქნებიან. სიკვდილის ჯგუფად კი სპეციალისტებმა B ჯგუფი მონათლეს, სადაც სერბეთი, უნგრეთი, გერმანია, ხორვატია, საფრანგეთი და ესპანეთი ითამაშებს. ეს იყო ჩვენი რეპორტაჟი. ემზადებით. Casam zare, da, Europa Championat ze, dar au zis, pe urinam ia, sat kveli, albat, cam zare, bistin, pe urinam ia, de urinam ia, un știu, e sari zalian didi, arma teba, albat, am zis, da, da, gaște, ce debit, am zis, adres, cu sa ubria. Sandro, tu ești rar, arsul da, ios, gundi, anul a gas, gheg, mi-s pehedit, mi-i divart, ho, da, vedo debit, tu ara pix, cu atât, cu titan campionat. Nu, ia, pe urinam ia, mi-da, m-a dat bagat, da, ghihalot, moțul ăsta, მე ისეთ ხომ ამინდა მთელი ეს პერიოდი მწველებმა ბატონო ვონ და ბატონო რომ პრაქტიკულად შეიძლება თუ შეიძლება ესე ითქვას უშესთამოდ ჩაატარეს მე მომზადების პროცესს გულისხმობ არის ძალზედ ესე ქართულ სიტყვას ვერ პოვ რუსულად გრამატმა სწორედ დაგეგმილი დავარგოთ მოდი სწორედ დაგეგმილი მთელი ეს მოსამზადებელი პერიოდი Da, gândi ai la are, să tu cât picis când, să tu cât mii de martevi, dar i-am avut bis procesi. Atunci am de dres gândi hartun da ipos, tavi si formis să tu cât. Sudi ich nevoda. Și atunci am de sudi ich nevoda. Chuci gândi zare pe gândi Montenegroși să ați am xana gol match ups gamar tas Montenegros da Germanii se ron nu nagre de tenes. Atunci am de da gol mare ba im da ușuat im xaroze bis da cuț așa și tu ra xaroze bis da ușuat agus kunts amatu im da poziția și de amatu am adgivas, dar mai opic că probabil nu e optimalul forma și tot cum te iubi sistus. Vitreu că detaliile zic adău, atât zadeba de la tunel tanda de la motama și stan, tu vrei să stai să-mi dai kit hot. Rato, mohta i se rot, ca ce mai gădo bari, o să te rog să mi ce ulebi varta, ca te ghive Turcetii, Slovakii, Rusetii, Arceamovi. Dar ce cine le vise amara, da, am atât ce nimeni, ore, n-a crebi asta, tot cât, matul se scargi, e horat, cum da, el ti scriu. Vici trare, ak Slovakii, ma tau idem, tu avori, pinasuri, probleme bizgamo, aluci, Albat, s-a scăpat problemele de obiect, holura se echeva, rusesc de turcet, s-a mohta sau se bit, odat, ca ugibari ram, rusesc is nagrebma, este sadrat origuristin, ganat schadaru, ui, șegu și alda, ce mi-a gonorul, s-a reahal gazdul turnirului, ui, am scăpat și sisul, le dau și atâta, n-am dat am smenia, dar spui că și mi-a șala arvizodi. Dacă te am arhteba, ești nici nasul federației ar mușa obscom, așa, amiti, auzi, iar am gonorul, ruzet federației, s-a dat mușa obscom. Este ti am ga, ce ani mușa obscom. Ega, ruzet, nehe, da, tau. Tu cheba, auzi, erti cu iristin, gamogu ischadesro, ce ani vei arcea mult divor, tare, goxa și oleba.
რასაც მოყვება ევროპის საწყობის ფედერაციიდან თურქეთის დათქმამდე მოყვება ამას აქციები ან ნამდვილად მოყვება ჩაგვაგდეს ესეთ საკმაოდ არასასიამოვნო Situația. Situația-și, da, mă gândesc că ucraina s-a amintit ce a avut arabina este turnuri, s-a ieșit în motorul lui, cum hodot, cine a tisnat grebe, da, s-a gătit spirul în grebe, da, a gazul în grebe, mi-e cum a nu ți-l opa. Barcelona შეკრება შემდეგ საერთაშორისო ტურნირი ვენაში და შემდეგ როგორ შეაფასებთ თქვენ დღეს გუნდის მდგომარეობას უკვე თქვენი გადასახედიდან რომელი რგოლებია დასახვეცი და ასე შემდეგ რა ვიცი თქვენ დეტალებზე შეგიძლიათ რომ ისაუბროთ მე ვიტყოდი რომ ძალიან დაკმაყოფილი ვარ იმ შეკრებებით რომელიც ჩატარდა მანამდე მინდა ვთქვა რომ გუნდი ემზადება სპეციალური პროგრამით რომელიც ჩვენმა Snelma Papovićma, Mojpovas, Vardišis kompleksi, Esaris, Serbetis, Nagrebis, Vardišebi, da, ahlobi tu keoritvija, am principit Vardišeb. Sakma u trtuli periodi, konda, mosam za debeli periodi, zalijan didi datur tu je bio, rac, gunduma Aitana. Aitana da gadala haj sur tuli, si tuli. Ma je trovar, kargat ga moj kure. Hvala da. Ესპანეთში ბარსელონაში ყოფნის დროს ჩვენ ესე იგი წუთი არ დაგვიკარგავს დღეში ორჯერ ვარჩიშობდით თითქმის ყოველ დღე ჰქონდა თამაშები ესპანეთის ნაკრებთან ამანაც თავის შედეგი გამოიღო რა თქმა უნდა მომზადებაში გარდა ამისა ჩვენ ესე იგი ამ ესპანეთთან თამაშის გარდა ამ პროგრამას არ ვღალატობდით და ვასრულებდით იმ პროგრამასთან ერთად თამაშიც იყო და პროგრამა აუცილებლად უნდა შეგვესრულებინა ეს საკმაოდ ძნელი გადასატანი იყო, მაგრამ ბიჭებმა ძალიან მოტივირებულად ჩაატარეს ეს სიციან რატომაც აკეთებენ და გძნობ რომ გუნდის დონემ მოიმატა თამაშის დონემ. შეიძლება ვკითხო აქვე ჩართოთ ზუკაც საუბარში რას ნიშნავს ეს? Ანუ განსხვავებულია ხო რა იყოს სპეციფიური თქვა განსხვავებული თქვენთვის? სპეციფიური იყო ალბათ ის რომ უფრო შემცირდა ანუ რაოდენობა თქვათ ცურვის ასევე დატვირთვის სხვადასხვა ელემენტებზე მაგრამ გაიზარდა უკვე განძლევების სისწრაფე და უფრო სხვადასხვა ელემენტებს ხვეწავდით ამ დროის განმავლობაში უფრო ძნელი გახდა ასევე თქვათ ჩვენ რაოდენობა შემცირდა მაგრამ გაიზარდა დატვირთვა ანუ უფრო რთული გახდა კი უფრო რთული გახდა ნუ ეს ალბათ ტენდენციებიდან გამომდინარე ხო დღეს რაც არის წყალბურთში როგორც სხვა სახეობებში რო ესე ტენდენცია თქვა ამაზე აქცენტი და ასე შემდეგ ამის მიხედვით არ არის აუცილებელი იცურა ალბათ 10 კილომეტრი მაგრამ შეიძლება 2 კილომეტრში ისეთი სპეციფიური ვარჯიშები გააკეთა და ისეთი დატვირთვა მიიღო რომ შედეგი გამოიღოს ბატონო ეთამაშა ჩვენ სლოვაკეს ჰოლანდიას რუმინეთს ხო რუმინეთი ჩვენთან არის ჯგუფში როგორ შედარებითი აი ხო შეგვიძლია პროგრამაზე ვისაუბროთ მინიმუმი რა არის ჩვენი თქვა ევროპის ჩემპიონატზე ჩვენ თავიდანვე ფიქრობდით რომ არ მიგვეცია ყურადღება ტიტულებისთვის გუნდი მოგვემზადებინა იმ დონეზე რომ ღირსეულად გამოსულიყავით ყველა თამაშზე ვენაში გამოჩნდა რომ რუბინეთთან თამაში შეგვიძლია ბოლო ორი სამი წამი იყო დარჩენილი და როდესაც გაათანებდეს მათ ანგარიში და ფრედ ვითამაშეთ შესარჩევში. თორე ერთიბურთით ვიგებდით. ასევე სლოვაკები დავამარცხეთ, სამბურთს უგებდით და ბოლოში აურიეთ. აი რაღაც ესე იგი ესეც აქილებსის ქუსლია, ხო? ესე იგი ამასაც ყურადღების მიცემა უნდა, რომ ესე იგი მოპოვებული შედეგი უნდა შეინარჩუნო ბოლომდე. ესე იგი არ უნდა აჩქარდე, უნდა ითამაშო დაცვაში სტაბილურად, რომ
რასაც მიახსენებს ფსიქოლოგიური ფაქტორია თუ აი ხოისია ყველა მიცის ხო მოთამაშეებ მაინც რა უნდა გააკეთოს ალბათ ფსიქოლოგიურიც არის წინასწარ არ უნდა იყოს დარწმუნებული რომ აი რადგანაც სამი ბურთით იგებ აუცილებლად კიდე მეოთხით მოიგებ უნდა შეინარჩუნა ეს ანგარიში ფსიქოლოგიური მომენტია სადღაც მოეშვნა სადღაც მეკარეც მეკარემა შორიდან დარწმული ბურთი გაუშვა ალბათ მოსუსტა რა Da, შემდეგ ფინალში უკვე რუმინეთს შევხვდით ვენაში, მეორე ადგილი ავიღეთ რუმინეთმა, იქ უკვე სულ სხვა თამაში ითამაშა, უფრო ენერგიულები ჩანდნენ და მაგალი კლასის გუნდია ეს თქვით, ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო გუნდია რუმინეთიც. Მაგრამ ჩვენ ამ თამაშებით უნდა ვისარგებლოთ, ვიცით, გადაღებული გვაქვს, ნახავთ, დავხვეწავთ და ნახოთ, შევეცდებით რომ რუმინეთს გაიძინებდეთ. აი პირველი თამაში გვაქვს სწორედ რუმინეთთან. ეს სატურნე თუ ასრით, კარგია თუ მერეჯობდა სანდრო ვთქვათ როგორ რა ვიცი ხა მე რა შეცვლით ვარ რა თქმა უნდა ვერ შეცვლით ალბათ ჩემი აზრით პირველი მატჩი კარგია რუმინეთთან გვაქვს ალბათ რადგან ქონჩენთან ქუჯგუბში ისეთი გუნდებია როგორც არის მონტენეგრო იტალია საბერძნეთი ხა მათთან თამაში შემდგომ რუმინეთთან თამაში არის საკმაოდ რთული რატო არ რთული გეტყვით აქ მიყოლებით გვაქვს ხუთი თამაში ანუ ეს ესეთ სერიოზულ ფიზიკურ რა თქმა უნდა ფიზიკური დატვირთვა არის საკმაოდ სერიოზული ალბათ კარგია პირველი თამაში რუმინეთთან რო გვაქვს მაგრამ აქ რისი თქმა მინდა ხა მაყურებელმა რომ ეცოდეს რუმინეთი არის საკმაოდ ძლიერი გუნდი საკმაოდ ეს გუნდი რომელიც უკვე ბოლო 25 წელია სულ თამაშობს ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატებს ეს არის გუნდი რომელსაც მწვრთნელი ყავს ყოფილი სერბეთის ნაკრების მეორე მწვრთნელი არის სტანოევიჩი არის ესეთი მსოფლიოში ცნობილი მწვრთნელი რომელიც ამზადებდა სერბეთის ნაკრებს წლების განმავლობაში ანუ რის თქმა მინდა ეს იქნება საკმაოდ სერიოზული საკმაოდ მძიმე მატჩი გველის საკმაოდ მძიმე და აქ ნამდვილად არ არის ხელ წამოსაკრავი რუმინეთის ნაკრები, ისევე როგორც რუსეთის ნაკრები, ნუ ეხა იტალიაზე მონტენეგროზე და საბაძნაძე რო აღარ ვილაპარაკოთ, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა თქვა, მთელი ეს პერიოდი ბიჭებმა, ხო მე ბარსელონაში მეც ვიყავი შეკრებას და უყურებდი, თვალს ვადევნებდი თუ როგორ ვარჯიშობდნენ და რა დატვირთვები ჰქონდათ, ნუ ამჯერად დატვირთვები ჰქონდათ ძალზე მძიმე და ძალზე სერიოზული. ძალიან ესე ვთქვათ, მძიმე პერიოდი გაიარეს, რა თქმა უნდა დარჩენილი აქვთ კიდე სადღაც ორი კვირა ევროპის ჩემპიონატამდე ექნებათ უფრო მეტი დაუშვათ იქ ტაქტიკური მომზადება და მე დარწმუნებული ვარ რომ ეს ფუჭად არ ჩაევლის ეს მომზადება და ჩვენ ალბათ მე იმედი მაქვს რომ ჩვენ შედეგს დავდებთ რა მეტრესებს ეხა ინტერესი ძალიან დიდია გადაიცემა ხო ალბათ ევროპის ჩემპიონატი მე მქონდა მოლაპარაკება ბატონ გიორგი ბარათაშვილთან პირველი არხის გენერალურ დირექტორთან და მატჩები შემიდა რომ ყველა აბსოლუტურად არ მხოლოდ ჩვენი მატჩები, ყველა მატჩის ტრანსლირება მოხდება. და ახლა ნუ ეს არის, არ ვიცი, 13-ში თარდება სოფლიო ჩემპიონატი ფეხბურთში და თქო ის ხო ნუ ეს ალბათ პირველად ხდება საქართველოს ისტორიაში რომ დაუშვა წყალგურცა ესეთი ყურადღება ექცევა. მე მინდა დაან დიდი მადლობა ხო შეიძლება უტაკტოდ არ გამომივიდეს, დაან დიდი მადლობა გადავხადო პირველი არხის მესვეურებს, ისევე როგორც რუსთავიორის მესვეურებს. რატო უტაკტოდ? არა, ყველაზე ვსაუბრობ ღია, აი ამეთეში ყოველ შემთხვევაში. არა, არა, მე ნამდვილად ეს ორი არხია, რომელიც ყოველთვის გვერდში გვიდგას, ეს არის პირველი არხი და რუსთავიორი. და არ ვიცი ესეთი რამ არ მომხდარა ხო კიდე ჩვენთან აგვისტოს ბოლოს სტარდება ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატი და ჰქონდა ლაპარაკი ბატონ გიორგისთან და ამ მატჩების ტრანსლირებაც იქნება ყოველ შემთხვევაში საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების მატჩების პირდაპირ ტრანსლირებაც იქნება ხა მე ერთაობა ვარ თითქოს ჩვენ და მე მახსოვს ის ტურნირები ლაგუნა ვერეზე რომელიც სამწუხაროდ აღარა ფუნქციონირებს აღარ გვაქვს ეს სხვა შეიძლება ეს ინფრასტრუქტურული თემაც პრობლემა არის რა ხო ეხა აუზის რო არის ხო სადაც ვარჯიშობ ოლიმპიკი რო ძალიან დიდი პრობლემა იქნებოდა ხო ეს ბადონდემა ეხა ჩვენ ახალ ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატი ჩატარება გვიწევს დახურულ აუზში აგვისტოში მსგავსი რამ რა ვიცი წყალბურთის ისტორიაში არც ყოფილა ზაფხულში დახურულ აუზში თამაში სულ არ არის სასიამოვნო რა მოფარგავებას ეს დარბაზი ხელოდა ევროპის ხო ნუ ყოველ შემთხვევაში ოლიმპიკი აღჭურვილია იქ კონდიციონერით ვენტილაციით ყველაფრით მაგრამ ნუ წყალბურთი არის ზაფხულის სპორტი სუ სხვა ეფექტი აქვს დაუშვათ ღიაუზე და სუ სხვა ეფექტი დახრულობა. რა აუზების დიდი პრობლემა გვაქვს. მოდი ვიხედავთ რომ რამდენიმე ფუნქციონერი ძალიან კარგი აუზებია. ეს სასახარულო ეს არის რომ ამერიკის საელჩოს მიმდებარე ტერიტორიაზე შენდება აუზი და გაისათ აპრილში უკვე გვექნება
Europa standardebis ghia satsurava aus. Ar ari sakmarisi, magram kargia. Sakmarisi namdvilat ar ari. Ar etsi da ekha. Meti gchirdeba. Asotsurebis kha shekrulobas kheli kho movatserit. Evropashi qolgan auzebia ga kuchebshi garet upasopasiani korpusebta da asshemdek. Tan mitubeta zapkhushi martali kha dakhurul Evropis chempionat chatareba mag periodshi da dakhurul sirtsheshi chota uhaeroba asshemdek. Ekha chempionat tskhis qolana ra. Ak ubolot erometrol sirtskhulia kartonats uhaeris chotes. Qolobis tavir davanebot ra. Da, zucat mi-a dat. Uite, când scoba gunchi, e clar. Gunduri scoare. Visat sa gasti lici, si racargia. E zalien seriosul turnuri. Era când scoba gunchi. Da, rogor mi-o exaure. Bine, realul ata listic gera. Te-ai bătut în șoată, uite, trebuie să crezi că odată am ajuns la movie, gata, vaga turnia. Aba, tam trebuie să ne dați auide. Și uite, așa că e vici, trațar, realul gata, scoave, bătut, e grande, bătut, ce ești, fac gramaiți. Am două tauri pe care opte, la gunchi, italien, care gans obar, sabzolar, atk maunda. Argiaris, rom, ce-i naturalizeburi legionere, didihania, ce-i tentativ, ofebian, ce-i tatuarji, ce-i tenahevari, albat, sadvat se grem, da, ce-i crule, biuar, italien, ce-i tamașe, bule, biuar, dar atk maunda, mi-am zore, bitim si medit, rom, sasurul se degrad, scuinda, ce-i rom, mi-am zore, tam Europa, ce-i mbrânze. Canva horcelul test. Da, am atât de idee, imas rom. Ceni, tavari mizani, ari, ratkma unda. Ședare bit, sașualo gunde, tana, mă găsesc într-o ruță, ruminet, ruseti. Colis gamartua, da, ase, da, tkoa iseț rom. Am uzile rezgunde, tana, gori, țar, ce, gori, italii, sunt sabere, sunt necrebe, arminar, parhmal, da, arot, ardikne, baese, me. Cușemat că vars, mă vaxenim prom. Bolândul îi bizolept. X a dat 10 cărgiere pe care au X cegilor. Maxim au rot cărgat tămâși. Chasia te este gând scobat salin cărgiere mi tânu. Cioen, ucoi cioen maximus. Rătzi po Europa ce mi-a tânu mi-a ucat sugun ce mă xoat prom. Mi vaxiet. Echla ucoi 10 cărgiere pe care arări da. Upro tavi supleba ikneba upro. Concentrarea va proiecta masul care a gătit fadet. Tu mete spirele în voge bolu tamaș pe rumineta. Ei, rătmo. Este cineva? Ho, albat upro. Cadul de ba. Să te extrumi vaxti. Car, bătorul va trebui să câte hot tauba. Tu ai, eșa tamașom, tu ai aruam bolovin mi-a câte tauz, awa, na, ne bieps jere adri amazul da paragi magram. Oșen tu ai sulibă biari, ho, masul odneli. Șem de gii navi jebi. Arșeile ba amazul dăvla ce am uide tu coi. Răcan este nisă dăvui ciet. Rogori tauba modis. Tauba modis. Seriozuli, deci nu ben. Zic, s-a deșe mat gândul bis halfi romu, că e costlep zi abidjeben. Ortan sunt caven. Ortan sunt caven. Da, amas, da, am tkicep si sic rom, augustoși, ce am nahat, bata spare zoba spiliș. Da, asta interesuit. Are seriozuli, seriozuli, ahal gazdoba modis, bitadzi sahit, džahajes sahit, kazahishvilia, imnaishvilia, čikuaidzia. Abadazia, da, moglet, ambiceps, tu seriozul at mogli de mehensa. Echla, am bolo dros și eșa la tchelim, dar gamot stebia, zoc scolis gamot stebia, când acea sara bare beli, zoc serionul gamot stebia, auțile beli, dar ochelim, mogli de seriozul at mogli de mehensa. Zalem, sota drum ceva, mi-i stos polonte. Seriozul mi-i șau, marte trom, când se ulat gamot vidente, au tam isa șoale. Eksi, o tamașe, mai insiste tiaris, romelsa ce uzle, ne-mi smergunți, ne-au două gamot. Dana ce nebi, dana ce nebi, ai sa picrilie. Tu ești velo de bitrom, când ești odmuzat, frameti, ja nepsi da imaš i veze, bătrom, mama olși, mama olși, olimpiada zic, un nou pic, rotro, olimpiada zic, sagac, mohodri, șanse, bi gačtes, ambiție, bi scharce. Nu, uțhoile bi sad, cum da, ești, sunt sasak și arian, când ești, sunt sasak și arian, când ești, sunt sasak și arian, când ești, Am asta să arăt garbă ulupă. Am bă, arată, Aglebi urat greva mi-a acționat, ci un ahal gazul în agrebi, s-a dat zanga, nu este deja. Am dat, acum... Prioritate, ca să greve. Prioritate, ho. E gise bune bruiat gamo uita, dar cum ar fi. Ce ne-i liat, s-a zis, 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 s-a Principiul este că ușor va iulie stau de bătă, pentru că toată asta se schimbă în acolo. Dar când parul regimul și magonul am spus celebru a cărui am încercat să amintim strategiile, nu știu asta. Cari, ți-am dat dintr-o dată pe mine dacă surut, pentru că nu vor dori. Poate la dar, aviți mai imediat din acolo. Grisul a gămulat, am Europa Championat, program minimums și eu astrulet am. Dar eu cu ei aviți. Bătăi de bătăi, ești dau amator.
Sandro Bzana da ძალიან გახარებული ვართ რომ პირველი არხის მეშვეობით ტრანსლაცია მოხდება ჩვენი თამაშების და მაყურებლებს ვთხოვ არის ზარმაცომ ფეხბურთის შემდეგ უყურონ ამ თამაშებს და დარწმუნდებიან რომ არანაკლებად საინტერესო მატჩები იქნება ვიდრე ფეხბურთი. Მე ვიცი პირიქით რა გვეშელება ფეხბურთთან და პასუხებიც მოვისმინე რომ მეორე დღიდან იწყებაო და იმედია ჩვენებენ რახან გამარკვეთ რა ჩვენებენ რა თქმა უნდა გადავერთებით და თან მეტომეტას ახლა სუპერ ჩემპიონატი გასაგებია მაგრამ ეს ჩვენია და სულ აბსოლუტურად სხვა ემოციებია მანდ ახლა ორი აზრი არ არსებობს წარმატებებს გისურვებთ ჩვენი დელეგაცია მომედასრულებულია მომავალ შაბათს სპორტოემი კვლავ იქნება რუსთავი 2-ის ეთერში ნახვამდის.